I'm a table to worry about which is a plage of perburtis, legend, carpi, sacrifice, FIFA, stab, binaši, got a clever sabotagers. Futzalis at a plage of perburtis, federatia, specialist to Muristatus, Sitaris, Mitzoli. Cartuli delegacia, Schweizaria, Shihomi, and Zareba, Castomit, Hasia, the seminar, the Cartulim, Harem, Soplio, Federatis, Europe's region, Shiarsable, infrastructure, potentials, Gatsops, Tavis, Friki, FIFA, Tavis, Motronev, Zarmonias, Project, Chiatura, Darichar, Ledger, Sport, Sadahogas, the Missak, with a department, Merab Nagiro, the Gans, the Bit, or Nerim, Nishtavania, Rokord, Sport is popular. Ასევე ტურისტული თვალსაზრისითაც დეპარტამენტი მზადარის პროექტს რეკომენდაცია გაუწია საჭარის მთავრობაში ასევე ტურიზმის დეპარტამენტთან რათა ერთობლივად მოხდეს საჭირო ფინანსების მობილიზება ბათუმში საპლაჟო ფეხბურთის საერთაშორისო ტურნირის ჩასატარებლად. Განიკო შემოთავაზება რომ ბათუმი ამას პინსროს ევროპის არეიტინგო ტურნირ ჩელენჯ კაპს მოთხოვნა მათ მოთხოვნები გასაგებია უბრალოდ დასასუსტებლად ჩავდივართ და ამ დასასუსტებული ინფორმაციას ჩამოვიტანთ და გავაცნოთ აჭარის მთავრობას და ყველაფერს გავაკეთებთ რომ მათი მოთხოვნები დავაკმაყოფილოთ. ასევე აღსანიშნავია რომ აღნიშნული ტურნირის ფარგლებში ჩამოვა საკმაოდ წარმატებული ევროპის 8 ეროვნული ნაკრები, მათ შორის არის ჰოლანდიის ნაკრები, სადაც თამაშობს ცნობილი ფეხბურთელი ედგარ დავიცი, ასევე სტუმრის სტატუსით იგეგმება საკმაოდ ცნობილი და წარმატებული ფეხბურთელის ერი ტონას და ქრისტიან კარებო ჩამოყვანა. ეს არის განხილვის სტადიაში თუ როგორ დანანაირად მოხდება ეს დაფინანსება, იქნება კერძო ინვესტიცია, იქნება სახელმწიფო სუბსიდირება. საინტერესო არის რა შეიძლება მეტი საერთაშორისო დონის განვითარება მოხდეს არამარტო ფუტზალისა და საპლაჟო ფეხბურთის, ასევე სხვადასხვა ფედერაციების მიერ, ამიტომ ამაში სახელმწიფო მეტად უნდა იყოს ჩართული და ჩვენ რა შეგვიძლია მეტად შევუწყობთ ხელს ამ განვითარებას.